prietla, alu da gudușa urs ma usment, ma usment ma găsam, bat na alu da gmatlob gada cimeș maracile, obistu sai, sad tga harta ratom ceama șortit halhis nebazda mizgan mirebun mandat, sesiho, prezident is, ca amosulida nerterti praza. Și am dat ma usment, heli suplebizgan, aset și paseba, sad tgas prezident, tgas radicalur opoziția asta. Prezident ma ceama toala mizaze biratom, ma da suaeskit, ho, ehat cu engan gundat ma usment, cu erato gagicitat esetic itua, da asebe, da rocet heli supleba ambob, so heli supleba tavisi, uesit ho asasulab za tgas, sa cutar haltan, da am mandat sa martleps, ai amisi argumente, abici romo ceabogutualot. Mă salmăbit, te ia, mă salmăbit, când mă urebels. Mă picăru brum, dreis, salien, mișnelovani, trei hor, ametu, practiculat, dreis, trenma, halhma, cartulma, halhma, da, inaharom, aiam, asetcat, didi, asetcat, talismevis, ședegat, arceului, prezidentii, dreis, წარმოადგენდა არა ქართულ სახელმწიფოს, არა ქართულ ხალხს, არამედ წარმოადგენდა რადიკალურ ოპოზიციას. Ქალბატონ პრეზიდენტს ჩვენ შევახსენეთ და მიუთითეთ, ვინც დგას და კიდევ ერთხელ თქვენი საშუალებით ჩვენ საზოგადოებას ვეთყვი და მათ შორის თუ გვიყურებს ქალბატონ პრეზიდენტსაც ვეთყვი კიდევ ერთხელ ჩვენ დგავართ ჩვენი ქვეყნის და ქართველი ხალხის გვერდით და მის ინტერესებში. Ხოლო აი საინტერესო არის ქალბატონი პრეზიდენტი სადგას. Და ქალბატონი პრეზიდენტი დგას არც მეტი არც ნაკლები პირდაპირ აი ამ რადიკალური ოპოზიციის ნაწილის ავანგარდში. Როგორ უნდა შეძლო და მოახერხო თია მართლაც რომ შენი საკუთარი ხალხის არჩეულმა პრეზიდენტმა იმდენი გააკეთო ამ წლების განმავლობაში რომ ტარს გიკრავდეს არა შენი ხალხი და შენი ქვეყანა, არამედ ტარს გიკრავდეს რადიკალი ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა. ქალბატონი წითლიძე, სამადაშვილი და სხვა. Argumentebit რომ მიყვეთ ბატონო, აი რა შეემყარება რადიკალური ოპოზიციის სულისკვეთების გაზიარება. Საგარეო საკითხებთან დაკავშირებით პრეზიდენტის მხრიდან გამოთქმულ პოზიციებს გულისხმობთ. Ეს არ არის პირველი განცხადება, რომელიც სალომე ზურაბიშვილს ამ თემაზე გაუკეთებიათ. Სალომე ზურაბიშვილის მსგავსად ესეთი განცდები და აღქმები ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგანაც მოგვისმენია. Დიახ, ხა ეს მარტო ამ საკითხს არ ეხება ზოგადად. Ჯერ ისევ აქაც უნდა გავმიჯნოთ, როდესაც პარტნიორებზე არის საუბარი, თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ სრულ ძალისხმევას ვახმართ იმისთვის, რომ რეალობა და ობიექტურ მტკიცებულებაზე დაფუძნებული სიმართლე გაიგონ, როგორც ბუნებრივია ქვეყნის შიგნით, ჩვენმა საზოგადოებამ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და უმთავრესია. ბუნებრივია ასევე საერთაშორისო პარტნიორებმა, ვინც ობიექტურად უდგება ჩვენი ქვეყნის მომავლის საკითხს. Მაგრამ, როდესაც შენ ქვია და ხარ საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც წარმოადგენ არა რადიკალურ ოპოზიციას ან ცალკეურ პირებს და ჯგუფებს, არამედ წარმოადგენ აი ამ მაღალ ინსტიტუციას და გააქვს მეტიც პირდაპირი მოვალეობა, ვალდებულება, რომელიც ინებავთ ის დაარქვით, მათ შორის კონსტიტუციითაც, რომ შეუწყოს ხელი ქვეყანაში კონსოლიდირებას და არა რადიკალიზმი და წაახალისოს და პოლარიზაცია გააღრმავოს, ჩვენ დღეს მოვისმინეთ უამრავი ცილისწამება, ნიაღვარი აბსოლუტურად ცილისწამებისა, დოკუმენტები, ასე ვთქვათ, ანუ რაიმე მტკიცებულებაზე დაფუძნებული, ჩვენ ვერ მოვისმინეთ მისი გამოსვლიდან იოტის ოდენა სიმართლეც კი. ჩვენ ვერ მოვისმინეთ მაგალითად ის, რომ 12 პუნქტიდან, რომელიც თითქოს ქალბატონი პრეზიდენტი რატომღაც არ ვიცი დამრიგებლური ტონით რაღაცებს გვიწუნებდა და თითქოს ჩვენს ასე ვთქვათ საკრიტიკებლად თუ მეტიც პირდაპირ საჭორავებლად თუ სალანძღავად იყო მოსული დღეს, ვერაფერი ვერ გავიგეთ იმასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს მაგალითად რეკომენდაციების შესრულებას, რომელიც წინაპირობა უნდა გახდეს ჩვენი ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციისა. და ასეთი გახლავთ სწორედაც უმთავრესი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელიც ეხება
polarizării șemțirebas da depolarizării în gata dumul nabijips. Vermovis minetro metcoas magalita opoziției stisrom rasa ketept, vermovis minetro mas daeg mois ras ai am neopașistema campaniați amoițcăs. Vermovis minetisrom tauis tauze da asetua subiectul midgomebzi magla damdgarico prezidenti da obiecturat șepase bina. Rogurs gnebaut am șemțovași zogadat amorum hares șoris martlats Konoda balans. Am tormeti puncte. Es ari coga sa tualisti de beli factorii balanzero de caubrobt, razi ce hat cu caubrobt de tram de limesotiste. Ubralut, tiat arma udgeneliaris, sa zugado ibam, ola persu ureps, tiat arma udgeneliaris, rodisat, prezidenti Ihenim, sa iam, și sa zleblobas, da magal tribuna, si miștui srom, practic ulat, teli misi gamusulis, didinac ili, tapuz nebuli ihos, ei da, pentru că ați ceora obas. Și uzele beliaru, mas, guerdii aiara, imistuis, ratsman, cu ais, rats gaak, eta, cartul nu oțne ba. Și uzele beliaru, ați arma udgeneliaris, imaze guerdii saula, rasat sa keteps, radicali opoziția romli, s-a asertuat, plancit ghes, da, mogolina, da, madam celad, mogolina, calbatoni prezidenti. Dar es ce mi sit cu biararis. Es aris, Europarlament și gașgărebuli situați rodesați cu eserul de iach național mădreoba sau cutar cu ecanas uțcovs obstrucțias. Rodesați cu urmă sărți cu urmă partnerima Europarlament și Eurostructură și cu eserul de iach sa cartelul im sa hurebda candidatis statusis mihebas. Da, calbatoni prezidenti izahisrom turmi amas arim sa hurebda cu ecanas armă udgeneli rame movisminit. Upralut, ce uzlebeli, hotei arom, calbaton prezidenti Aiara, guerdi, imistuis rasi sedat, helis gulze deus. Cuen vermovis minet, vera nairi, asetuat, helși sahebi. Am geloba discusia imisa, rogorunda ganvitardes cuegana. Cuen arau vitar șemtkovași, arau vizar perși arcirdeba, calvatoni salomezga șecheba. Es ase aruna i cuscade buli magram. Cuen namdulat da cartul hals, namdulat cirdeba, prezidentizgan, obiecturi, realobis, mosmenada, pirueli și misiunea. Da, să gebe. Bolul care a dat istoria. Critica, da, vasrule, bolișii. Ai bolișii, te auzi la tundat cu a. Ce mici gamosuleli sa da, calbaton telecameris matiane în așa să măsrom, șoin araertel guidcams mobzândit, rodisat samușa ujgupii cu araerti formati matchoris, da ascudet, muitanet documentalurat, xedua imisa, sat xedat problemas, da am problemis gada choris gza da guanaxet, magram dreamde, aiam batone, ma calbatone, ma amistuis gaa ketes noli, imistuis rom, es armă udgeneli aris, es ni chorau, ben ubralot magram, ai șoin movis minet, chem tingamus deli sau brobdarom turmeu. Șeuzliau, s-a samartlu și eu rom, ertim o samartlu, ca da asta colonu, ramdeni hanit sunt dau. Sruli nonsensi. Am adamieni, sakit hulicara, ftea, da s-a zugadubă, șehot șest domași. Imitom rom, aiam baton srum, ca ekit ha, aset sisulele, da demagogia s-a ritkoda, da aset iaris uambravi. Isrom concretul a chamket iaris. Isrom amis da sta bute bahteba. Isrom garda uala usile vloba și hdeba, da metis. Venecis comisia zero, de sasari sau bari. Chuen vizahi da Venecis comisiam dia hesagnișna, sore da srom. Es nacili, ari sa constituție sa samartloși, gasaci urebuli. Da chuen velodebit, sa constituție sa samartloși, gada tucatilebas. Magram, es adamiane vizogada, ticuraci tu șeuhedaut. Mie chuen, ratom gasrom, aese dausabutebel, urit motreul, ragat ciorevze, sau bars, da, u argumentom, gelobas, ragat ase Helagebit, situas imitohmaro, bragasrom, es prezident Masar Erhel Gașgera, ce nu-i oponente vizgan, nici o ulie, sa zuga de ubarom, situas ise istruian, akaikrom, odnava da skiaru pe debian ram, vidim nici nu-l oba, cam cu elapers. Sinam de ce-mi trebuie așa, ce-mi drem de veți certi,
criticului mostazreba, romelic icneboda, dapuz nebuli, documentalul, astfel cu atât, kice bulebaze, dapuz nebuli, criticaze, vermovis mine, tam metiți. Cartul meu, oțineva, samușau, gubși, țara, gine, da, hlovit, oras, documenti. Dar arcertma, arcertma, arawin, arcertma, țarmodgina, arcert, țarmodgina, kice buleba, magra, vismet. Absolut, urcioră, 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 urcioră